Dide bağmerts da madloba gmerts qolaprisatvis. Madloba gmerts imisatvis rats iqo, rats aris da rats ikneba chven sxorebashi. Madloba gmerts imisatvis rom ogvetsa sulieri da fizikuri zalebi agvesulebina samto liturgia. Da ziarebuli qavi ceshmari da patiosansa sisxsa da khortsa. Uplis agmrtisa da matskhorisa chvenisa Yesu Khristes. Ამუდიდეს საიდუმლოს, რომელსაც ღმერთი გვიწყაროებს, ცოდვილი და მანკიერი გულის მქონე კაცობრიობას, ჩვენს განსაცმენდელად, სათასასუფეველში და მარადისობაში დასამკვიდრებლად. დღევანდელი კვირა არის საშინელი სამჟავროს ხსენება და სხვაგვარად ქვია ხორციელის კვირა. Მინდა ვიცოდეთ, რომ ეს კვირა არის პირველ რიგში საშინელი სამჟავროს ხსენება და ამის მერე არის ხორციელის კვირა. Ემიტორო ხორციელის კვირა არის დაკავშირებული საკვებთან, მაგრამ იდეაში რო ავიღოთ სახარებაში იკითხება ზუსტად ის, რომ საშინელი სამსჯავროს ხსენება არის. Და ახლა ვისაუბროთ ცირეოდენი საშინელი სამსჯავროს შესახებ, რა არის ეს და როგორ ხორციელდება ადამიანის ცხოვრებაში. თქვენ იცით ესეთი რამ, რომ ცხონებას, ანუ სათასასუფეველში მოხვედრას წინ უძღვის რა? Saşineli samjor. Xomet anxmebit. Upalma tkva rom satasasupeveli tkvens gulshia. Anu nishnavs ras rom tkvens gulshi aris tu aris satasasupeveli, man ma ikamde edzebet satasasupeveli tkvens gulshi, ikamde saname satasasupevels moudzebni chems gulshi, jer saşineli samjoro unda iqves ik. Tu gulshi ar ganxortsielda saşineli samjoro Машин მე სასუფეველს ვერ ვიხილავ, იმიტომ რომ ყველანაირ ცხონებას, ანუ ცხონებას წინ უძღვის ადამიანის გასამართლება პირობითად რო თქვა. Ანუ საკუთარ სინდისისგან გასამართლება, ანუ საშინელი სამსჯავრო ადამიანმა უნდა წინ გაიარო და მერე უნდა მიაღწიო ცხონებას. Ანუ სასუფეველში მერე უნდა დამკვიდრდე. Და რა არის ეს? Უფალმა რა, ანუ რა გითხრა, აქ როგორ შევძლებ ჩვენ ამის განხორციელებას? Ეს თუ ვერ მიხვდი ჩვენ და ეს გზა თუ არ გაიარა ადამიანმა, მაშინ იცოდეთ, აი საუბარი იმაზე, რომ აი ცხონებაზე და ფიქრი უბრალოდ ამაზე, როგორ გითხათ, არის ოცნება ადამიანისა. Ეს არის ის, სადაც ადამიანი გახსოვთ მაცხოვარი ძახის, რომ სასწაულს ითხოვდნენო, მაგრამ სასწაული არ ეცემან მათ. ნათესავი მემრუშე და წარმართი და ცოდვილი ეძებს სასწაულს, მაგრამ სასწაული არ მიეცემა მათ. Რატომ? იმიტომ რომ ეძებს სასწაულს როგორც იცით, მე ვიცხოვრებ იგი როგორც მინდა, მე გავაკეთებ ისე როგორც მინდა, მე მოვიპარავ, მე ვიმრუშებ, მე ისე იგი ცუდად ვიცხოვრებ. Არამცნების მიხედვით ვიცხოვრებ, მაგრამ უფალო ქმენი სასწაული გევედრები. მე ვილოთებ, მე ნარკომანი ვიქნები, მოთამაშე ვიქნები. Ოჯახის ერთგული არ ვიქნები, მაგრამ სასწაული გააკეთე, გეხვეწები, რომ ჩემნაირი ადამიანის აცხონე რა იქნება. აი ამ სასწაულის მოლოდინშია დღეს ადამიანი. ამ სასწაულის მოლოდინშია ყველა ის ადამიანი, ვინც არ ფიქრობს იმას, რომ იქამდე სანამ ცხონება დადგება მისი, წინ უნდა გაიაროს საშინელი სამსჯავრო. Როგორ გავიაროთ ეს საშინელი სამსჯავრო ჩვენ აი ამ პირობებში? Როგორ უნდა გავაკეთოთ ეს? Პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ადგილი, სადაც ეს ყველაფერი ხორციელდება, ეს არის ჩვენი გული. გულში უნდა განხორციელდეს, ანუ სასუფეველის გულშივია, როგორც თქვი და ანუ საშინელი სამსჯავრო ჩემს გულში არის. აქ უნდა იყოს ეს ყოველივე. ეხლა ნახეთ როგორ რაღაცა. პირველი, დავსვათ რა ხდება ჩვენს თავს. ჩვენ არ ვიცით რა ხდება ჩვენს გულში. ჩვენ საერთოდ წარმოდგენა არ გვაქვს რა ხდება ჩვენს გულში. Ჩვენ საერთოდ ხედვაც არ აგვაქვს სულიერი, რომ დავინახოთ ჩვენი გული. ჩვენ ვართ როგორ იცით? აი გამაყუჩებელი გვა გულზე გაკეთებული სულიერად, ესე რომ ვთქვათ, რომ არ დავინახოთ საკუთარი გული და არ დავინახოთ საკუთარი ის თვისებები და ის მავნეჩვევები და ვნებები, რომელიც ჩვენს გულში ღრმად არის დაბუდებული. Ჩვენ არ გვინდა ეს ყველაფერი. ამის ადამიანს არ უნდა ამის შეხება. Ანუ ადამიანს არ უნდა საკუთარი გულის დანახვა და არც ვიცით როგორ დავინახოთ ეს. გულში როგორ უნდა დავინახო ეს ყველაფერი? ამიტომ ნახეთ როგორ არის, არანაირი საშინელი სამსჯავრო არ იქნება ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ მე კარგად ვარ მორიგებული ჩემ თავთან. ისეც არაფერს ვაშავებ, ისეც არაფერს არ ვწოდავ.
Tüstina şahla ise ti araperi arxteba. Çem stavs amitom uqureb çem tavzda pirdapir gankutneli var tskhonebistvis. Upalo raga gaklia rom mematskhono araperi qvelanaer pirobas gikmni imistvis rom shen mematskhono. Այս არის მდგომარეობა დღევანდელი ადამიანისა, იმიტომ რომ მე ვთქვათ იქ ლოცვას ვკითხულობ, იმას ვაკეთებ, ამას ვაკეთებ, რაიმე კეთილ საქმეს გავაკეთებ, მაგრამ ისე იგი განდიდების სიმითი ადამიანის შეფყრობილი, არანაირი ისე იგი არ გააჩნია დღევანდელ სიკეთეს ჩვენსას კინაღამ, ესე რომ ვთქვა ბოლომდე არა, მაგრამ უმეტესი ჩვენი სიკეთის გაკეთება არის ანგარებით გაკეთებული, ანუ ჩვენი გული არის ამ მდგომარეობაში. Gülşi არის ჩვენ გულში ასეთი მდგომარეობა არის. Ay როგორ მინდა ვთქვა, იცით, მე გაგახსენებ წმინდანინოს დროს, გახსოვთ მისი ცხოვრება, ვის გაქვთ წაკითხული, თუ გაქვთ წაკითხული, გაიხსენებთ, რომ ისე იგი წმინდანინოს ლოცვით კერპები დაემხო. გახსოვთ არმაზის და ზადენის კერპები დაემხო. დამხობა არა მხოლოდ იყო ფიზიკური, რომელიც იყო ნამდვილად ფიზიკური, არამედ ყველაზე მთავარი. Im დროის საქართველოს მოსახლეობის გულებში დაემხო კერპები. მათ გულში კერპთაყვანისმცემლობა დასულდა და ჭეშმარიტი ღმერთის თაყვანისმცემა აღორძინდა. ამიტომ ჩვენს გულებში იცით რამდენი კერპია? ჩვენს გულებში ჩვენც კი ვერ ხედავთ იმ ხელა კერპია და ყველაზე დიდი კერპი არის ჩვენს გულში რა. ეს არის ჩვენივე თავი. ეს არის ჩვენი ეგოიზმი. ეს არის ჩვენი, ანუ ჩვენ ვართ ყველაფრის ცენტრი. მე ვწყვეთ ყველაფერს, რა ჩემს გარშემო არის, არავის არ უთმობ ამ ადგილს, რომელიც არის ეგოს და მე ამას მოყოლებული უდიდესი კერპები. კერპები სიმდიდრის მოყვარეობა, კერპები ისე იგი ფულის მოყვარეობა, კერპები მატერიალური ესე კეთილდღეობისა. ანუ რაღაცა ვნებითი მდგომარეობა. Ხორციელი ვნებები იქნება ეს თუ რაღაცა სხვა ასეთი ვნებები. აი ამ მდგომარეობაში კერპებია ჩვენს გულში არის ჩვეულებრივი კერპები, გაკერპებულია ჩვენში ვნებები. ესენია დასამსხვრევი და ეს დაიმსხვრევა იმ შემთხვევაში თუ კი ჩემ თავს მოუწყობ საშინელ სამსჯავროს. Თუ სამსჯავრო არ გავატარე ეს გული და იმ ის კერპები არ დაიმსხვრა, მაშინ რა? Უფალი მეუნება, თუ შენშივე არ დაამსხვრი ეს კერპები, აქ რო წარსდგები ჩემ წინაშე, შენ აქ აღარ გექნება ამ კერპების დამსხვრევის დრო. Ანუ ამ კერპები წარსდგები შენ. Როგორ დავამსხვრიოთ ადამიანებმა ეს კერპები და ის ქაოსი, რომელიც ჩვენში ბუდობს? დაუკვირდით, აი ჩაიხედეთ ყველამ ჩვენს გულში, რამხელა ქაოსი არის ადამიანის გულში. Თუ არა კიდე ვიძახით, მაშინ გამაყუჩებელია. არის მიდიხარ ადამიანი გარიგებაზე ამ წუთისოფელთან. Და რა საკეთებს უფალი, რა მოხცა ჩვენ ამისთვის? Ეს არის ზიარება. ნახეთ როგორი რაღაცა არის. უფალმა იქამდე სანამ პირისპირ შეხვდება შენ და გაგასამართლებს პირობითად, გაგვასამართლებს იმ ცნების მიხედვით, რომელიც მოხცა, აქვე მოხცა ამის საშუალება ზიარებით. Და როგორ? გაიხსენეთ თქვენი თავი. ხშირად არის რომ ჩვენ მოდივართ ზიარებაზე. Და როდესაც ვეზიარებით, სიმშვიდე იბუდებს ჩვენს გულში. ხო გახსოვთ, აი რაღაცა დამშვიდებით, რაღაცა სიმშვიდე გვაქვს, რაღაცა წავალთ. Მაგრამ არის პერიოდი. მოდივარ ზიარებაზე. მოკლედ, რაღაცნაირად მომზადებული, ყველაფერი წაკითხული მაქვს, ყველაფერი გამზადებული, მაგრამ ხდება რა? ვეზიარები თუ არა, უფალი ჩადის გულის იმ ჩემ სიღრმეში და იწყებს რას? აი ეს აფორიაქებას ჩემი გულის. Ვეზიარები და თითქოს ისეთი რაღაცა ხდება ჩემს თავს. Ისე იგი გაღიზიანებული ხდები. Უფრო მეტად ეგოისტი ხდები. სახში მივდივარ, ჩხუბობ. Რაღაცა უფრო მეტ ცუდ ხასიათზე ვარ მაგ შემთხვევაში, ანუ უფრო ადვილად ვწოდავ. Რატომ ხდება ეს ყველაფერი? ეს ხდება ზუსტად იმიტომ, რომ უფალი მოვიდა. Და უფალმა რომ იქ შენ რომ იქ მიაყუჩე შენს გულში რაღაცები და გარიგდი იმ კერპებთან და იმ კერპებით ცხოვრობ, იმან როგორც ყველაზე მთავარმა მოსიყვარულემ კურნალმა უნდა ჩავიდეს და ეს კერპები უნდა დაგიმსხვრიოს შენს გულში. ამიტომ ნახეთ ჩვენ ხშირად რას ვაკეთებთ ხოლმე, იცით? ზიარება ჩვენ გონია რომ აი ხშირად არის ზიარება ადამიანი. Და აღქმულია დღევანდელ დღეს რომ მე რომ ვეზიარები და მე ეგრე რო ვარ ეტყობა დასასჯელად ვეზიარე. Არ არის ეს სწორი, მიხვდით? ის ვინც ეზიარა პირველ რიგში დასასჯელად იუდა იყო, მისი ცნობიერება ქრისტეს არაღიარებაში იყო. Და თუ კი შენ ქრისტეს აღიარებ როგორც ღმერთს ადამიანად მოსულს და მისისა და ხორც ეზიარები, მაშინ შენ რას ეუნები, იცით? უფალო, იყოს ნება შენ.
Şen çadı çems gulşi da ik rasat snakav şeni ne bayko. Semi toro mevitsiro şen dayıtsrep. Çemi gulis gamu can telebis kolazem tav. Emi toro şen har kolaze sahiyeri da motzkalem kurnali. Şen çadı harim gulşi da rahat sik ne ba. Tu akşpot de ba. Çemi gulis egi esi asaciro. Ta ne basu ibo zepro gavuzlu am kola pesrom. Çemi gulis mdgomare obat zarmu çindes. Esaris ayro gurgit khat itseid. Adamiani romelis darts mune buliyaris tavis utsodvelu başi. Darts mune buliyaris tavis agat saymashiro ay. Zaliyan murts muniya esetirua ayupali ak gitarebs khome kvelas. Ayak modis çöntan çöns gulşi da saucar ames kveuneba. Rom adamiano. Ay khame çaval çöns gulşi. Ta daganakheb vinakhar çöns sinam duleşi. Da rahat şen sinam düleşi. Rom, imiz gamo. Rom şen mere saşinel samjaroze rodesa çen uku fizik urat azdgebi çem sinaşe. Şen arda isa ju amiz gam. Akve jobi adamiyan ma dayitsko es vidre ik uku rodesa zguyan ikneb. Ta minda gitkharat hasetiram. Rom, tu ama sarak etheps adamiyane. Da ukudit ertrames. Tu ama sarak etheps adamiyane. Mortsmune da kindats urtsmuno adamiyan. Sabolo jamshi, rodesats midis adamiani gardatsvalebastan, itsodet ro khteba es sashineli samjaro da. Es sashineli samjaro ar khteba mkholod da mkholod adamianis gardatsvalebis mere. Saidan itsqeba, itsit? Itsqeba im merats gitkharit im dgomareobidan. Ta me getqvit satkhedav adamiani ro shen ikve gakhsot rogor ari iko tavs veri martlebo, itsi rato veri martleb. Emitor o akve xtebi şen ro dajjiz girsi xar. Rat sarunda keunebit, rat sarunda urtsmuno iqve da araghiarebde sakutari gulis da sulis simqarales mains bolo momentchi şen dainakhav. Mamebi izaxian. Sulats rom chven ai srafat gardaitsvalos adamiani, sanam suli khorts gaiqreba, sanam suli khortsidan amodis, manamdi aris ragatsa dro. İz duru aravin aritsis es aris udroobidan gamomdinari aris amitom chven ar vitsit ra khans gzeldeba es sadats adamiani realurat khdebi am ceshmaritebas vigatsa ikve rcheba amitom vizak chven amitom lotsulobt qela adamianistvis rom chven ar vitsit im dros vin ra archevani gaaket sheileba adamiani srulat mikhdit ai srulat sheileba ar tskhovrobda eklesiurat magram im momentchi tu ki khtis moqalebam shezu mara es ikari Yamaş çöğen ver uçhedavut. Amaş çöğen ver uçhedavut da ver uçhedavut. Çöğen davit sadut modi. Sanam garda uçhule bide. İk gavak eto tarçevani. Est huiliye. Ek şeyle ba ver gavak eto adamiyan marçevani. Magram. Suli sanam khortsizgan gava. İçodet. Ez daha kudit. Razet savru. Zaliyan. Nüşnel ovan iyariz. Ez ari gadam çoğaydı. Çöğen kristiyan obisa da martvan deblo obisa. Emitoro. Makt utistuiz ve emzade bi çöğen kuelani. Ak çöğen araperik argi yaragok. Tu sinam düleşi kristiyanula çoğurubd. Emitor uak çöns ideas, çöns çorebas araks eser otkat ay aruhari adamiyan eps kausi çoreba. Ak adamiyan çorub tavisi zulebit. Ak adamiyan iragatsa itanjebiro ik siharuli kondes mara siharuli gampirobebulia akedan gamomdinar. Ta daukurdit es momenti rodesats es mtsire momenti rodesats dgas adamianis suli sanam gava khortsisagan gavsras itsit. Ve gitkharit ertkhel da akhlats gaixsenet. Es aris shobiare kalbatonis dgomareo. Rodesats bavshi aris sxeulshi, mutselshi, arasor mdgomareobashi. Itsi tken rom aseti mshobioroba khshirat mtavrdeba zan didi mtkivilebit mimdinareobs da mtavrdeba savalalo shedegit. Ase gamodis suli, aseti gakerpebuli, tsodvit damzimebuli da vnebit. Avsili gulidan. Ase gamodis da amitom umtkivneulesi aris. Da rodesats suli aseti umtkivneulobit gamodis gulidan is suli rogorc gonieri arsi khdeba imas rom akhla me sadmivdivar. Da tuki gamovida suli adamianisa ghtis moqalebit naghvatsi adamianis gulidan romelits tsdilob sakutari gulis kerpebis dashlas da dangrevas Aşin sulis gamosla xteba simşuidit. Da amitom is gonieri suli xteba imas rom misi adgili sadats sadaris. Da is tavisuflad gaivlis im gzas, tavisuflad gaivlis im dabrkolebas, romelis adamianis suls gaachnia
სანამ ისხონდება. ამიტომ დღეს რაღაცა ისი არის დამკვიდრებული, რომ ჩვენ ამ სიღრმეებში არ ჩავდივარ და ადამიანები აი ხშირად ვიძახით ხოლმე, რა აი მოდი ავიღოთ. როდესაც ჩვენ დგევართ ერთმანეთთან, თუნდაც სამღვდელოება ბევრჯერ მითქვამს. აი დგევართ, აი ჩვენ როდესაც დგევართ და თქვენ როდესაც შეიკრიბებით, რაზე საუბრობთ? ყველაფერი დაუკვირდით. 1% არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რაზე ჩვენ სულიერ ცხოვრებაზე ვსაუბრობთ. დანარჩენი ჩვენი საუბარი არის რაზე? ამ წუთისოფაზე და რომელსაც ვამართლებთ. ნახეთ როგორ არის ლეღვის ფოთლები ვითაგვა გამოფარებული, რომ ეხლა მე პატრიოტიზმზე ვლაპარაკობ და რა დრო სულზე ლაპარაკია. ეხლა მე სამშობლოზე ვლაპარაკობ, რა დრო სულიერი ცხოვრებაა. და ნახეთ როგორ არის აი იმ პერიოდში რომ მიხვალ და აიქ რო სული ხორცს უნდა გაეყაროს, რას გაიხსენებ შენ პატრიოტიზმს? რას გაიხსენებ მაშინ შენ? ანუ კიდევ ვიძახი, მაშინ აქვს პატრიოტიზმზე ლაპარაკს აზრი, მაშინ აქვს სამშობლო სიყვარულზე ლაპარაკს აზრი, მაშინ აქვს ნებისმიერ აქაურზე, წუთისოფლისაზე ლაპარაკს აზრი, როდესაც სულში არის სიმშვიდე, როდესაც სულში არის სასუფევლის მდგომარეობა, მაშინ შენ შეგიძლია ისაუბრო ამაზე. მაგრამ დღეს სამწუხაროდ ყველაფერზე ლაპარაკობს ადამიანი გარდა ამ სულიერი ცხოვრებისა და იცოდეთ, რომ ეს არის ხშირ შემთხვევაში ბოროტის ხრიკი. ეს არის ის, რომ ჩვენ არ ვიფიქროთ ზუსტად ამაზე, იმიტომ რომ რას ელოდება? აი მოხვალთ იქ თქვენ და რაზეც ახლა მსჯელობთ, რაზეც ახლა საუბრობთ, რაზეც ახლა ფიქრობთ და მხოლოდ ამაზე რო ფიქრობთ და ეს გონიათ სულიერი ცხოვრება, ნახავთ რომ დადგება ჟამი თქვენი სულისა და ხორცის გაყრისა, ნახავ მერე რას გაიხსენებ. იქ მარტო რჩებ. გაიხსენეთ უფალთან ვინმე დარჩა ჯვარცმის დროს? მარტო იყო, სულ მარტო იყო და გვერდზეც ვინ წავდა? ერთი იყო რომელიც ლანძღავდა, მეორე იყო რომელიც რაღაცას ითხოვდა, არავინ არ ეუნებოდა უფალო გაუძელი, ან უფალო შენს გვერდით ვარ, არავინ არ იყო მსგავს. ეს არის ნიშანი იმისა, რომ აი ამ დროს, გარდაცვალების დროს, ოდესაც ადამიანის სული და ხორცი გაეყრება ერთმანეთს, არავინ ჩვენს გვერდით არ იქნება. ჩვენ ვიქნებით მარტო, ჩვენს გულთან დარჩენილი, ჩვენს გონებასთან დარჩენილი. იმას ნუ იფიქრებს ვინმე, რომ თუკი ჩვენ ფიზიკურად ნაკლი გვექნება და რამე ისეთი ჯვარი ყოველას წერია, მაგრამ ისეთი გარდაცვალება ექნა, რომ ხშირად ადამიანი ანუ გარე სამყაროსთან ვერ ურთიერთობს, ხო? გათიშულია ხომ? არამე თქვენ უფიქროთ იმას, რომ ის შინაგანში არ ხორციელდება. სულისა და ხორცის გაყრა, ეს არის ყველა ადამიანში ერთნაირი. ის ამ გარე სამყაროსთან ანუ არის კონტაქტზე თუ არ არის ადამიანი. მისი სული ამოსვლა ხორციდან ის კარგად იაზრებს ამას. ეს ყველამ ვიცოდეთ. იმ დროსაც კი თუკი უეცარი სიკვდილით გარდაიცვალა ადამიანი, მაშინაც კი გრძნობს აი ამ პერიოდს, ოდესაც სული ხორცისაგან გამოდის. აი ეს არის ჩვენი საშინელი სამსჯავრო. საშინელი სამსჯავრო ჩვენ ზეცაში რა იქნება? ჩვენ უბრალოდ უფალს ვევედრებით, რომ ღმერთო მოწყალე იქენი ჩემთან. ამიტომ ლიტურგიკულ ტექსში გაიხსენეთ, წირვაზეც რამოდენიმეჯერ ვიხსენებთ ამას. ქრისტიანობითი აღსასრული ცხოვრებისა ჩვენის უჭირველი, ურცხვენელი, მშვიდობითი და კეთილი სიტყვის გება წინაშე საშინელსა სამსჯავროს. ძველ ქართულ ტექსტებს იყო ხოლმე კიდე წინაშე საყდარსა ქრისტესა. ამიტომ როგორ არის იცით? აი როდესაც თქვენ გესმით ხოლმე, რომ ანგელოზები მოვლენ, ანგელოსს მიყავს ადამიანის სული, ეს ნუ იფიქრებთ ამას რაღაც აბსტრაქციას. ანგელოზს გამოყავს ის სული, რომელიც სიმშვიდით გამოდის იმ სულიდან. მაგრამ აი ამ გამოსვლის დროს ადამიანს ელოდება ის მეორე ბოროტისული, რომელიცაც ანუ რომელიც ხდება სადაც უნდა იყოს ადამიანი. ამიტომ გამოსავალი რა არის? ხშირ ქრისტესთან ურთიერთობაში და ხშირ ზიარებაში. განა რა მინდა თქვა, აი რატომ იძახდნენ მამები, რომ ხშირა თუკი მიზეზი არ აქვს? აი დგეხარ წირვაზე, ამდენი ხანი, აი ამდენი ხალხი ხართ, ამდენი მოხვედით, დგეხართ წირვაზე. რა გიშლით ხელს, რომ ეზიარო? თუ რამე გიშლით ხელს, ისე იგი საშინელ მდგომარეობაში ყოფილხარ. ისე იგი ტაძარშიც აღარ უნდა ვიდგე, ისე იგი რა გჭირდეს ისეთი,
რამე ათმცნებას უნდა ვარღვევდე, რაღაცას უნდა ვარღვევდე ისეც, რომ ისე იგი არ შეიძლებოდეს ზიარება, რას აშავებთ ისეც? Რატომ არ აძლევთ უფალს, რომ აი ეზიარო და თუნდაც ამ ზიარების მერე ღმერთმა დაიწყო შენი გულის აფორიაქება, დაიწყოს, რომ ერთხელა და სამუდამოდ დაალაგო მერე? Ara çöy ragünde etsin, çöy numar hedoniste mi? Hedonizmi rahatsız etsin, bedniyere biz madziyebeli adam yan. Ragatsa, kimi kudit, rami adam emartos, ragatsa harikos, eseroikos, asya ketebne nuplis guerdet, suinci kunanda ro gashor ne gaksot, rase une biyan. Rom piç xeli aşeni sitqa, vishe uzliya dayti osoda, axe o ramdeni adam yani dabur koldadat avidao, rase une ba upali. Tkoen çuar ginat zasula. Ki არეუნება ვაიმე დედა გაეკიდე და მოიყვანეთ ეგენი არა? თქვენ ხო არ გინდა წასვლა? თქვენ სწადი თუ გინდა? ჭეშმარიტება ერთია და სიმართლეა ერთი. Და ამიტომ ეს ჭეშმარიტება უნდა მიიღო და მას საკუთარი თავი განაკითხინო. Უთხრა რომ მოდი უფალო და განმიკითხე მე. ჩაიხედე ჩემს გულში, ამიტომ რომ ხვდები რა საშინელ მდგომარეობაში არის. Da turam es ver xdebi da ver xedav shen mixdi shen chadi gevedrebi da me ubralot a ese motminebi dagelodebi ra gansatsneli tsmova tu ratsmova is rom gadavitan ai es arari gadatexili dges chven chkhorebashi da amaze aravin ar saubrobs ertmanetchi ar saubrob qvelaperze saubrobs davdebt ragatsa imas ki mesmis es safikralia ro dghevandel chvens kveqanas didi gamotsvebebi aqs ჩვენ უნდა ვიყვეთ მოწოდების სიმაღლეზე ყველგან, როგორც მოქალაქეები, როგორც მეგობრები, როგორც თანასოფლელები თუ ოჯახის წევრები, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთადერთ შემთხვევაში გამოგვივა ეს, თუ კი სულშია სიმშვიდე. Შენ ქრისტესთან არა ხარ და რა გინდა რომ ამითი დაალაგო ქრისტიანმა ადამიანმა? ეჯიბრები ადამიანს, ვინც ამას, ისე იგი მთელი ცხოვრება ამითი ცხოვრობს. Ara სამთავრობოებისა და ამათ იმას შენც ეჯიბრები რომ ჩვენც არ გამოვა ესე. Კი, შენ შენი უნდა გააკეთო რა თქმა უნდა, მაგრამ სულს მიხედე. ამაზე რაზეც ახლა საუბრობ, ეს მუდმივად გახსოვდეს. სიკვდილი შიში ეს არის, შიში რა ხსოვნა. ანტონი დიდი იძახისო, ყველა დანარჩენ ხსოვნაზე რაც კი ადამიანს შეიძლება სათნოებები ახსოვდეს, ყველაზე მთავარი და პირველი სათნოება არის მარადიულად სიკვდილზე ფიქრი. Da sikudilze fikri şişit ki ara vaime moukudebi. Aramet gardatsvaleba rogori ikneba çem. Çemi suli ro khortsisgan gava ra mokhdeba mashin upalo ik ra ikneba. Tskhondeba çemi suli tu ar tskhondeba. Met sasaulis molodinshi kho ara var. Sashinel mdgomareobashi var da ra vi kha gmerti mains ragatsa sizavs ra kho ar gamtsiravs ese. Şenive თავი გაგწირავს, იცოდეთ. Უფალი კი არ გაგწირავს. Şenive გული რომელიც იქ არის, ის გაგასამართლებს შენ. Უფალი აქ არაფერ შუაში არ იქნება. Უფალი გეუნება ჩამიშვი შენს გულში, რომ გაგანთავისუფლო ამისგან, მაგრამ შენ არ უშვებ მას გულში. Წელიწადში ორჯერ ზიარები. Სახურებაზე თვეში ერთხელ დადიხარ. Ლოცვით ვერ ლოცულობ. Сахарებას ვერ კითხულობ გეზარება. Მითხარი საიდან? Უფალმა ყველა საშუალება მოგცა რომ შემომიშვი შენს გულში, უამრავი მაქვს საშუალება მოგეცი რომ შენს გულში ვიყო, მომეცი აბა ეს. გამომაყენებინე შენი თავი, შემომიშვი, მაგრამ არა, ჩაკეტილი აქვს ადამიანს თავის გული და რითი აქვს ჩაკეტილი, იცი, თავისი რაღაცა წარმოდგენებით. Ამდენ ჯერ არ უნდა ეზიარო, იმდენ ჯერ არ უნდა ეზიარო, ესე უნდა გააკეთო, მოიგონა ადამიანმა რაღაცა ყველაფერი ის რაც მას დააბრკოლებს უბრალოდ ქრისტესთან ყოფნაში. Და ამას დაარქვა კეთილი საქმე. Ამას და უი რაღაცა მოკრძალება, ისე იგი ვაიმე ძალიან მოკრძალებული ადამიანი. Მე არ ვიძახი იმას. Არავინ არ თქვას ის რომ მე ისე იგი ადამიანი მომზადებელიყო სახარებაში პირდაპირ წერია. Ერთადერთი შემთხვევაა, როდესაც ადამიანს არ უნდა მიეკაროს და არ უნდა მიახლოს ზიარებას. Რა არის ეს? Როდესაც მიხვდება რომ ვინმეზეა გულით ნაწყენი. როდესაც ვიღაცაზე გაქვს ნაწყენი ხარ და ბოროტულად ხარ განწყობილი ვიღაცაზე. Რას იძახის? Თუ კი შესწირავდე, შესაწირავს და მოგეხსენოს რომ ძმაი შენი გულძვირია, შენ დამი დატოვე შესაწირავე. ლოცვაც დატოვეო. ყველაფერი მზენ უდავა თქვენს მრისხანებაზეო.
დატოვე ეს ყველაფერი, წადი შენი ძმა, მოიძიე, შეიძინე. გულში მაინც აპატიე მას. შეიძლება შორს არი, პირადად ვერ მიხვედი, მაგრამ გულში მაინც შეეცადი აპატიე მას და მერე მოდი და შეწირე შესაწირა. Mere guli upro ghia aris, ghmertistvis aset gulshi ghmerti shemodis. Anu upatiebel gulshi, guli romelits aris vinmes mimart upatiebeli aset gulshi upalia. Am dros ratkma unda tsalsakha adamiani egreve unda uari tkva am mdgomareobashi mokle ziarebaze. Imetoro es ar aris, es demonuri mdgomareoba aris. Ertaderti vins aritkhos patiebas, რომელიც თავის ეგოიზმში და ამპარტავნებაშია ჩაკეტილი, ეს არის ბოროტისული, ეს არის ეშმაკი, ეს არის დემონი. Და როდესაც შენ ამას აკეთებ, შენს დემონურ მდგომარეობაში ხარ და როცა დემონურ მდგომარეობაში ხარ, რა თქმა უნდა, ამ დროს არ უნდა ეზიარო ადამიანი. უნდა განთავისუფლდე აი ამ ამპარტავნებისა და შინაგანი მოკლედ ადამიანის მიმართ სიძულვილისაგან და დაძაბულობისაგან. Ამის შემდეგ შესაძლებელია, რომ ადამიანი მიხვდეს ზიარებაზე. Ამიტომ ხშირად მე ესე ვიტყვი ხოლმე რომ არა უკრძალველად, არა მოუმზადებლად, არა რაღაცა იმათ რომ ისე იგი ყოველდღიურობად ისე გამიხდეს, მაგრამ შეეცადეთ, აბა შეეცადეთ, ყოველ კვირა მოემზადეთ. Ამას წინათ ერთი სასულიერო პირი იძახდა რომ აიო ზიარება იმას ახსარებას რომ ვამბობო სამშაბათს ან ორშაბათსო, ეგრე იძახისო მრევლიო რომ მე რო კვირამდეო რაღაცა და ისე იგი მე იმას აბრალებდნენ რომ შაბათს რატო არ იბარებ ახსარებას რომ კვირამდე ესე იყოსო და ისე იგი ამ სასულიერო პირმა თქვა კაცო შენ თვითონ გაუფრთხილდი შენ თავს. Მე რატო მეუნები რომ უნდა შეგექნა კომფორტი იმისთვისო შენ ეზიარო ისე როგორც შენ გინდა და შენ არ გინდა ის დღეები როცა შენ თქვი სამშაბათს თუ ორშაბათს ახსარება 4 დღე 5 დღე უბრალოდ იცხოვრო ისე როგორც ქრისტიან ადამიანს შეეფერება რომ ზიარებაზე მიხვიდე ისე როგორათაც თქვა მონანული ადამიანი ის კი არა რომ ნახე რა იმათა ვარ მომზადებული ვარ არა თავჩაღუნული და ყველანაირი მძიმე ცოდვისგან და ვიღაცის ჩხუბისგან ისე იგი განშორებული. აბა გააკეთე ეს. და ეს გვეზარება ჩვენ ყველას, რომ ჩვენ და მე ვთვლით რაც, აიცი რა უღირსი ვარ, აიცი რა მე ცოდვიანი ვარ, ვინაა უცოდველი? არ არის კაცი, რომელიც ცხოვრობდეს და არ ცოდოს, ყველა ვარ ცოდვიანი. და ისმის კითხვა, აბა რატომ იკავებთ ამაზე თავს? დაუსვით თქვენ თავს, დაუსვით კითხვა, აბა რატომ, რა არის ეს? იფიქრეთ აბა ამაზე. Და დამიჯერეთ, ყველა ზიარება ეს არის ქრისტესთან შეხვედრის წინაპირობა. Და რო თუ აქ შეეჩვევი შენ ქრისტესთან შეხვედრას ამ ზიარებაში, ისე იგი შენ თავისუფლად შეძლებ გარდაცვალების შემდ როდესაც დადგება ის დრო რომ უფალი ინდომებს თავისთან მოგიხმობს და წაგიყვანს თავისთან, იმიტომ რომ შენ შეჩვეული ხარ მასთან ერთად ყოფნას. რომელია ასე შეჩვეული თქვენგან? Romeli ცდილობს უბრალოდ ასეთი ევქარისტიული ცხოვრება ქონდეს და ლოცვითი ცხოვრება. Არა ვართ ასეთები. Ამიტომ რატო რა დავარქვით ადამიანებმა საშინელი სამსჯავრო? რატოა საშინელი? აი მითოა საშინელი. უფალმა კი არ დაა. ჩვენ დავარქვით ამას ადამიანებს. ეს არის ჩვენთვისაა საშინელი, თორე უფლისთვის არა ეს. Თუ გეშინია მე ადამიანს აი მდგომარეობაში რო ხარ და შიში უფრო მეტად გიპყრობს, როცა უახლოვდები ამას. აი ვინმე ჯვარი წერია, ვინმე თუ გამოგიცდიათ რამე ისეთი მძიმე სნეულება, როდესაც აი უკვე შენ თავში გადაწყვიტე, რომ შეიძლება ეს ისნეულება, როცა უკვე უფალთან წარდგები, გაიხსენეთ საკუთარი თავი და შიში გაიხსენეთ მაშინ. ვაიმე სადმიდი ხარ? მე რა ვიცი სადმიდი ვარ. Არც ვიცი. Არც არასოდეს მიფიქრია. Როცა მორწმუნეები შევიკრიბებით, ლაპარაკობთ რაღაცა იმებზე, რა ქვია, სოფლის მეურნეობა როგორ განვახო, ისე იგი წავიყვანოთ წინა და რაღაცა ის როგორ გავაკეთოთ, ესო კი ბატონო, ეს საჭიროა, საჭიროა, მაგრამ მხოლოდ ამაზე ფიქრი, აბა მითხარით, როდესაც იხარ ეხა გახსენდება, ბაღი მოვლილი გაქვს თუ არა? გახსენდება, რამდენი ჰექტარი გაქვს ნაყიდი მიწისა? ხო გახსენდება ისო, უფალო მოდი ვარ, შე დამთავრდა ჩემი ცხოვრება. აკაური ცხოვრება დამთავრდა, სული ეხლა გამოვა. სულს რა აქვს? რათვისებები აქვს? არაფერი. თითქმის არაფერი. და გული კი არის დამძიმებული საშინლად. დამძიმებული ამ კერპებით და ამ ქაოსით, რომელიც წუთი სოფაში და სამყაროში არის. ძალით რო გაგდებდნენ და გეუნებოდნენ ამაზე ილაპარაკეო, თავს უდა არიდებდე და ჩვენ კიდე ამას ვეძებთ.
რომ ვიჭორაოთ, უბრალოდ ვეძებთ. ვიკრიბებით ერთად, რომ რაღაცაზე ვილაპარაკოთ, რომელიც არასულიერია. თქვენ წარმოგიდგენიათ? ქრისტიანი ადამიანი მიდის სადღაც, იმიტომ რომ ვიღაცაზე იჭორაოს და განიკითხოს. ვიკრიბებით ამისთვის. Da vilaparakot ragatsa isedze romelis kide geunebit jer sulierze da mere danarchenzec kargzia saubar da tsudze saertot aro da isaubar ikribebian mamakatsebi ertat kristiani mamakatsebi isegi troba sma ravi gauzghomeli chama lanzgva gineba da ubedureba da gamodian ikitan ja gushin mokle chevikribet da khortsi avighet აი დღეს იქნება ზუსტად ეს დღე, ხორცის აღება არის დღეს. აი დღეს იქნება ზუსტად ეს შეკრება ხორცთა აღებისა. და ორ შაბათს უნდა კითხო იმ ადამიანს გუში რა სულიერი ცხოვრება რა შეიძინე. და ეს მაგალი ცვაძლევ ჩვენ ყველას, აი ამისი და უკვე იმათა ჩიში არ აქვს, შენ რო არა გაქვს თიშიში, შენ რო არა გაქვს საშინელი სამჯავროშიში, შენ ქმარს თუ შენ ცოლს, რომელიც შენ ოჯახის წევრს, რომელიც საერთოდ არ არის ეკლესიის წევრი, იმას რანაირად ექნება შიში მითხარი? შენ არ გეშინია ღმერთისა ის ვინც გძნობს ღმერთის არსებობას და იცის და იმას რატო იმას სულ სხვა იდეები აქვს, სულ სხვა რამე ცხოვრობს? ეს არის საშინელი სამსჯავრო და ნუ გვაქვს ჩვენ გადატანილი ყველაფერი, ყოველთვის ყველაფერი გადაგვაქვს სადღაც თითქოს ანუ ქვეცნობიერში და უცნობოში. რავი, ეხა როგორ იქნება იქ? არ არის ეს ასე. და ნუ გაურბიხართ ადამიანები ამ პასუხისგებლობას, ქრისტიანი ადამიანები. შეეცადეთ კიდე გეუნებით, აი საშინელი სამსჯავრო მოვაწყოთ აქვე. ისაია წინასწარმეტყველ იძახის, რადგან საბაოთ უფლის დღე დაუდგება ყოველ ქედმაღალს, ამ პარტავანსა და მედიდურს და დამცირდებიან იგენ. ყველას, ყველას შეეხება ეს. მთელი წმინდა წერილი ამის სკენარი, აი ამისთვის მომზადების სკენარი. როგორ წასდგება ადამიანი ღვთის წინაშე. იფიქრეთ ამაზე. და იფიქრეთ იქ რა წაკვებად და რა არ წაკვებად. რა ფიქრები იქნება საჭირო იქ და რა არა. ღმერთმა მოგცეს ამისი განცდა, აი უფალი შემოვი მართლა, როგორ არ ვიცი, ეს ძალიან ისეთია ხომე აბსტრაქტულია ეს, აი უფალი შემოვიდეს ჩვენს გულში, არც მინდა ხომე გავაუბრალოვო ესეთი რაღაცა და მოდი აი მივცეთ საშუალება ღმერთს, მივცეთ საშუალება ყველანაირი ღმერთს და თავი ჩავღუნოთ და უთხრათ რომ აი როგორ გითხრა და წამალი რომ მიიღო ადამიანმა და რო გითხან ესა ან გიშველის ან თუ არ გიშველი შეიძლება ცოტა იმას გიქნას აი შეგარყიო შინაგანად მაგრამ მერე მაინც გიშველის აი ესე მივიღოთ უფალი როგორც აი რომ თქვენთვის გასაგები რო იყოს მივიღოთ უფალი და მივცეთ მას ნება და უფლება რომ დაალაგოს ჩვენი გული თუნდაც იმის ხარჯზე რომ პირველ ჯერზე ან რაღაცაზე ააფურიაქოს და ისე იგი მთლიანად ამოატრიალოს ჩვენი გული პირუკუ. გვამხილოს, გვატკინოს, განსაცდელი მოგვივლინოს, მაგრამ საბოლოო ჯამში გვაცხონოს. იმიტომ რომ ასე თუ არ იქნება, მაშინ ადამიანი ცხონებას მოაკლდება ყველა. დალოცვილი, დღეგრძელი და გახარებული განყოფოთ ღმერთს.